ანუ პროექტის ფარგლებში შარშა მოხდა გადანა ბევრიგების წარმატების პირველ რიგში როგორც არის ჩამოყალიბებული მეგობრობა და ტურიზმი გაცილებით უფრო სინერგიას და გაცილებით უფრო პოტენციალს გადაუხადეთ დიდი მადლობა იმიტომ რომ ის ჩამოვიდა საქართველოში მოდეს მიმოდიოდა და მე ვთვლი რომ სწორად გილეს და სწორ დროს მოვიდა დიდი მუნიციპალური განვითარების ფონდის მეშვეობით კერძო მეტად მიიღებს გასაოცარი ვალდებულებას, ხოლო სახელმწიფო უფრო მოყვს. პირველ რიგში მინდა ბატონ შოხმას მიულოცოთ დღევანდელი დღე, ეს არის გერმანელი ინვესტორი, რომელსაც საქართველოში ინვესტიციები უკვე კარგი ხანი აქვს განხორციელებული. მან თავისი ინვესტიციები დაიწყო ჯერ პატარა შატოთი, დღეს უკვე მისი შატო საკმაოდ მოზრდილი სასტუმრო, აქ უკვე 23 ნომერია და გაყიდვები, რომელიც შუხმა მაინც აქვს, შაშანდელი წელი იყო 1.4 მილიონი ბოთლი და მიუხედავად იმისა, რომ ძლევანდელს ჩვენ ძირითად სავაჭრო პარტნიორებში საკმაოდ დიდი პრობლემებია, მიუხედავად ამისა ძლევანდელსაც საკმაოდ კარგი გაყიდვები ექნება აღნიშნულ საწარმოს. უნდა აღნიშნოთ, რომ ტურიზმი და მეღვინეობა არის საქართველოს ტრადიციული მიმართულებები ეკონომიკის და შესაბამისად ყველა წარმატება, რომელიც ამ მიმართულებით გვაქვს, ჩვენ ძალიან გვახარებთ და ყველანაირად ხელს უწყობთ. ამ მიმართულებით კომპანიას გამოყენებული აქვს როგორც აწარმოების საქართველოში მიმართულება, ასევე სხვა პროგრამები, რომელიც სახელმწიფომ დანერგა და შესაბამისად დღეს ჩვენს უყვალანი უკვე შედეგს ნახულობთ.